16 ივნისის საქართველოს ისტორიის მუზეუმი ამერიკელი მხატვრის მიხაელ სენტ-ამანდის პერსონალურ გამოფენას უმასპინძლებს. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება მხატვრის შერეული ტექნიკითა თუ მრავალშრიანი მეთოდით შესრულებული 45-მდე ნამუშევარი. პროექტის მხარდამჭერები საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო და შეერთებული შტატების საელჩო არიან. გამოფენა 16 ივნისს 5 საათზე გაიხსნება და 30 ივნისამდე გაგრძელდება. ამერიკელი მხატვრის გამოფენის ნახვა დამთვალიერებელს 3 ივლისიდან 5 მეტ ივლისამდე სიღნაღის მუზეუმში შეიძლება. Plus, Sarta Shoriso, art scenas. Amanda Aris Mashtaburim Hatwaria is Mazak, Cirezum is Suratabit from Gerard, Aris Armut Geneli Darbashi Magram Ikneba expositions, Ros Magram, I am Cirezomashis, Missi Mashtaburba, Zalian Gargachat. Which consists of 81. Namushore Biromlevi Sakartolushi Chamoitanek with Asgamo Ipineba. The Missi Nahodam Tolia Rebels Aramar, Tbilisi's Histories Museum Shiaramit Signashit Shesleba. As I wish at Geba Ori Series Soplio Premier, Romlevitz Chems Anarchin Namushore Tanertat Gamo Ipineba. Კვირას 16 ივნისს საქართველოს ეროვნული მუზეუმის თბილისის ისტორიის მუზეუმში ამერიკელი მხატვრის მიხაელ სენტ-ამანდის პერსონალური გამოფენა ადამიანის მდგომარეობა, მითები და რეალობა გაიხსნება. ნამუშევრები შერეული ტექნიკით, მრავალშრიანი მეთოდით და ფლუორესცენტული პიგმენტით არის შესრულებული. გამოფენაზე ასევე მსოფლიო პრემიერა სენტ-ამანდის ორი სერიის მუნდატა სონატა და სკრიბლის შედგება. გამოფენა 30 ივნისამდე გაგრძელდება, 3 ივლისიდან 15 ივლისამდე მას სიღნაღის მუზეუმი უმასპინძლებს. საქართველოში კულტურის სამინისტრო მომიწვია, ძალიან დამაინტერესა თქვენ რა ქვეყანამ და გადავწყვიტე ჩამოსვლა. ჩემ ძველ ნამუშევრებთან ერთად ახალი კოლექციაც წამოვიღე, რომელიც 10 ნახატისგან შედგება და ჯერ არავის უნახავს. ბოლო სერია სიმბოლისტური არა, შეეხება სტილს, დაკონკრეტება შეუძლებელია. მაიკლ ამანდა პირველად არ არის საქართველოში, შარშახუნა მას ძალიან დიდი პროექტი, რომელიც იყო ხელოვნების მუზეუმში წარმოდგენილი. მე ჩვენთან დარბაზების სიდიდის გამო ალბათ ორჯერ უფრო დიდი პროექტია წარმოდგენილი, იმიტომ რომ თვითონ სათაური ძალიან ცელია. ეს არის ადამიანის მდგომარეობა, ესე იგი რა მდგომარეობაში შეიძლება ადამიანი იყოს და როგორი ტრანსფორმაცია მან შეიძლება განიცადოს, შეიძლება მისი მდგომარეობა გახდეს მითური, მითის მდგომარეობაში ჩავარდეს და რა თქმა უნდა ადამიანი თავის რეალურ მდგომარეობაშიც არის. აი ეს სამი პროცესი აქვს წარმოდგენილი 24 დიდ ფერწერულ ტილოში და 24-ვე არის ერთმანეთთან დაკავშირებული დიდ ტრანსფორმაციას განიცდის. Mandata Sonata Series. ეს ნამუშევარი მუნდატა სონატა სერიიდანაა. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ამ სერიის ნამუშევრები ყველა ერთად აქამდე არასდროს გამოფენილა. ამერიკელი მხატვარი მაიკლ სენტ-ამანდი პერსონალური გამოფენის მოსაწყობა თბილისში უკვე მეორედ ჩამოვიდა. ექსპოზიციას სახელით შეურჩია ადამიანის მდგომარეობა, მითები და რეალობა. ამ იდეის გარშემო გაერთიანებული ნამუშევრები კი თბილისის ისტორიის მუზეუმში გამოიფინა. საქართველოს მაყურებლისთვის იქნება საინტერესო ნახოს თანამედროვე ამერიკელი მხატვრის ნამუშევრები. არც თუ ისე ხშირად ხდება ასეთი მასშტაბური გამოფენა ამერიკიდან და ამერიკელი მხატვრების. ჯერჯერობით აქ არ არის ყველა ნამუშევარი გამოფენილი, მუშაობის პროცესში არის. შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის დახუნზული ღია ფერებით, იმისათვის, რომ ადამიანი გამოფენის შემდეგ წავიდეს და იყოს კარგ ხასიათზე, არ იფიქროს არაფერ უარყოფითზე და მხოლოდ დადებითით იყოს შეპყრობილი. ნამუშევრები შესრულებულია შერეული ტექნიკითა და მრავალშრიანი მეთოდით, რაც მაყურებლის მზერის კონცენტრაციას ახდენს. დამთვალიერებელი გრძნობს, თუ როგორ გადადის ენერგია ერთი კონკრეტული წერტილიდან მეორეში. სხვადასხვა ქსოვილის ნაჭერი, სტიკერი ან უბრალოდ საღებავი. ნამუშევრების შექმნისთვის ხელოვანი არ იზღუდება და ყველანაირ ელემენტს იყენებს. Chinese symbol for love. ხედავთ ამ ნახატზე, ეს არის ჩინური სიმბოლო, რომელიც სიყვარულს გამოხატავს. აქვეა სიკვდილის ამსახველი ფიგურა და იარაღი. ეს ნამუშევარი კონექტიკუტის შტატში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ დავხატე, როდესაც უამრავი ბავში დახო სამკვლელმა. აქ გადმოცემულია ჩემი მაშინდელი განცდა და მდგომარეობა.
დამთვალიერებელს მაიკლ სენტ ამანდის შემოქმედების გაცნობა 16 ივნისიდან შეეძლება. ორი კვირის შემდეგ კი ექსპონატები სიღნაღის მუზეუმში გადაინაცვლებს.